საერთოდ პროექტი, ოფიციალური პროექტი არც არსებობს ამ ჰესების ნამოხვანს გულისხმობ ხო ამ შემთხვევაში, არც ქვემო ნამოხვანის, არც ზემო ნამოხვანის. ანუ კი ამბობდნენ რომ პროექტი არის, მაგრამ პროექტი არავის უნახავს და მე როგორც გაირკვა, თურმე გზადაგზა ფიქრობდნენ თვითონაც რომ აცა პროექტი გაკეთდებოდა, ნებართვებიც გზადაგზა გაიცემოდა. ეს მასივები ხა რასაც ხედავთ, ძირითადად ეს ტერიტორიებია, რომელიც შეეწირა ამ კომპანიის მუშაობის პერიოდს, ხო, ხეობაში ხა ძირითადად ჩვენ რო დავთვალეთ დაახლოებით მთელი წლის განმავლობაში ალბათ აქტიურად სულ სამი თვე ექნებოდათ ნამუშევარი, ესე ვთქვი. თვითონ ენკას შემოსვლის პერიოდს ეს დაემთხვა პანდემიის დროს და არ მოგვეცა საშუალება რომ წინავდგომოდით ტექნიკის ესე აქტიურ შემოყვანას ხეობაში. საკმაოდ მნიშვნელოვანი ტყის მასივი არის გაჩეხილი. იმ მომენტისთვის, როდესაც მედიაცია დაიწყო, ხეობაში უკვე სამშენებლო სამუშაოების შედეგად დამდგარი იყო დიდი ეკოლოგიური ზიანი, მოთხრილი იყო რამდენიმე მთა, დაწყებული იყო გვირავის მშენებლობა, რომელსაც რაღაც პერიმეტრზე მდინარის კალაპოტი უნდა შეეცვალა, რომ სხვა სამშენებლო სამუშაოები დაწყებულიყო. როცა ბოლომდე არ არის მიყვანილი გვირაბის გამაგრებით სამუშაოები ქვემოდან, ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც ჩანგრევის საშიშროება იყოს. ამიტომ ჩვენთვის პრობლემური არის ხა ესე ვერ დარჩება ეგ. რაღაცა უნდა მოუხერხდეს მართლა. და დავდივართ ამ გზაზე და გამოჩნდა ხა ეგეთ ხო. უბრალოდ აქედან არ ჩანს თვითონ, იმიტომ რომ თის მეორე მხარეზე ეს არის. ხო, ეს არის ხო. და ამ თის მეორე მხარეზე არის გაჩეხილი ძირითადად. თუმცა ეხა ეს წინა მხარეც გაჩეხილია, რაც მოჩანს. უბრალოდ ეხა დათოვილზე კარგად არ აღიქმება ეს შორიდან. ყველასთვის ცოტა ბუნდოვანია ჩვენას ვაკეთებთ დღეს აქ და სულ გვიწევს აი მუდმივად ამაზე საუბარი, რომ ჯერ პრაქტიკულად არ არის აქედან გასული კომპანია. რა თქმა უნდა, ეხა ამ პროცესის მიმართ სიგიჟე იქნება, რომ ჩვენ დობა გვქონდეს, ხო? იმიტომ რომ მუდმივად სულ ტყუილზე აგებული ყველა პროცესი. ამ წინააღმდეგობამ ალბათ თავისი ისტორიული როლი შეასრულა, სხვა მოძრაობებსაც მისცა ინტერესი რომ გაერთიანდნენ, აჩვენა რომ მოსახლეობის მობილიზებას აქვს ძალიან დიდი ძალა და მათაც შეუძლიათ წამოიწყონ ბრძოლა თავიანთ დასახლებებში, თავიანთ კერებში. და მეორე მხრივ შეიძლება ისიც ითქვას, რომ ამ წინააღმდეგობას თავი არ ამოუწურავს, იმიტომ რომ ძირეული სისტემური ცვლილებები, რაც მან მიზნად დაისახა, ჯერ კიდევ წინ გვაქვს, ის ამ პროცესშია, რომ გადაფასდეს ენერგოპოლიტიკა და თუ იქ დარჩება ნამახვანი, ხუდონი და ნესკრა ნახსენები, დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ ეს პროექტები იქნება ვალიდურიც, კანონიერიც და მათი სარგებლიანობაც დასაბუთებული იქნება. ჩვენი თვითმიზანი ამ პროცესში არის ის, რომ მივიღოთ სისტემური გაჯანსაღება დარგში. და თუ ეს არ მიიღწევა, მაშინ ჩვენ რაღაცა პერიოდში აუცილებლად მივიღებთ ისევ ნამოხვანს, ისევ რაღაცა სხვა ისეთ პროექტებს, ანტისახელმწიფოებრივს. ნამახვანჰესის მედიაციის პროცესი დაიწყო 2021 წლის ივნისში და დასრულდა ნოემბერში 6 თვის შემდეგ. ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობდა საქართველოს მთავრობა, მოძრავი რაიონის ხეობის გადარჩენისთვის, სამოქალაქო სექტორი და მედიატორი იყო ევროკავშირის ენერგოგაერთიანება. იმ მომენტისთვის, როდესაც მედიაცია დაიწყო, სოფელ გუმაჩი იდგა რკინის ღობე და პოლიცია არ უშვებდა მოძრაობას ამის მხარდამჭერებს სამშენებლო არეალისკენ. და დაიწყო მოლაპარაკებები, რომელსაც უნდა ქონოდა ორი ძირითადი სამუშაო მიმართულება. ერთის მხრივ, მას შესაძლებელი უნდა გაეხადა მოლაპარაკებების შედეგად რიონის ხეობაში სიტუაციის დეესკალაცია და მაშინ სიტუაცია იყო ძალიან დაძაბული. ხოლო მეორე სამუშაო მიმართულება იყო ის, რომ უნდა მოფიქრებული ყოფილიყო მექანიზმი და შემდგარი იყო ექსპერტების ჯგუფი, რომლებიც შეისწავლიდნენ ნამახვანჰესის დოკუმენტაციას. ეს ჯგუფი უნდა ყოფილიყო დაკომპლექტებული საერთაშორისო საანდო გამოცდილი ექსპერტების მიერ, რომლებსაც უნდა ჩაეხედათ ამ დოკუმენტაციაში და კრიტიკული კითხვები დაესვათ. ეს იყო კითხვები, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ღიად ისმებოდა ერთი წლის განმავლობაში, ასევე იყო ღიად იგნორირებული მთავრობის მიერ, რომელიც ერთის მხრივ არ შემოდიოდა მოლაპარაკების პროცესში იმ ადამიანებთან, რომლებიც პროტესტს გამოხატავდნენ პირველში რიონის ხეობის მოძრაობასთან, ხოლო მეორეს მხრივ
ნამახვანჰესის წინააღმდეგ მიმართულ მოძრაობას დივერსანტებს ეძახდა. თვითონ კითხვა როგორ შეიძლებოდა რომ ამ მედიაციას მოეგვარებინა ამდენი რამე და საერთოდ რატომ უნდა დავსტარიყავით მედიაციაში მოსახლეობა და სამოქალაქო საზოგადოება ხელისუფლების წინააღმდეგ არის გაუგებარი და კვაზი მედიაციის ფორმატი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მედიაციები ინიშნება სახელმწიფოებს შორის, კომპანიებს შორის, კომპანიებსა და სახელმწიფოს შორის. თუმცა იმ ეტაპზე როდესაც დავთანხმით ამ ფორმატს, ჩვენ თქვით რომ ამ ფორმატს გამოვიყენებდით ისევ იმისთვის რომ სახელმწიფოზე მოგვეხდინა მეტი ზეწოლა, თავისი ფუნქციები შეესრულებინა. სახელმწიფო ყოფილიყო სამართლებრივი, მაგრამ ამასაც ვერ მივახციეთ და სამწუხაროდ მედიაში ისევ შეგხვდებათ მოსაზრებები, რომ უსაფუძვლო მიზეზებით გავაქციეთ ინვესტორის სიტყვაზე ქვეყნიდან, რომ ვერავინ ვერ გაიგო, რატომ უნდა ჩაშლილიყო ნამახვანი. თვითონ მედიატორმა შეწყვიტა პროცესი და არაფრის შეფასება აღარ გაკეთდა, რაც ჩვენთვის თავისთავად ხადია პრობლემურია, იმიტომ რომ ცხადს გახდიდა ბევრ რამეს ეს პროცესი და ნუ დღემდე კიდე ბუნდოვანი დარჩა, როცა ეს შეფასებები გაკეთებული არ არის. ჩვენ გვინდა რომ ღია იყოს, რომ საზოგადოება თვალი ადევნოს და აქტიურად იყოს ჩართული ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომელი გადაწყვეტილებები საბოლოო ჯამში, აი ამ საარსებო გარემოებზე ახდენს გავლენას. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ხო და ყველა ადამიანს ეხება. თან ასახელებენ რომ კომუნიკაციის პრობლემა აქვს, თან გასაჯაროება არაფრის არ უნდა, თან რაღაცა აი ამ გაორებულ, ესე ვთქვათ, პოზიციით, გაორებული პოზიციით მოქმედებენ. ჩვენ ისე გვიხარია, რომ შლიან რომ ყველა დეტალი ვიცით, სად რა კინაუდეთ. და საიდან სად გადადეს მე ეს კინ. საქართველოს მთავრობამ დაიწყო მუშაობა სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტზე, რომელსაც ჰქვია ენერგეტიკისა და კლიმატის ინტეგრირებული ეროვნული გეგმა. და რომელიც არის დოკუმენტი, მთავარი დოკუმენტი, რომელიც ასახავს საქართველოს მომავალ ენერგეტიკულ პოლიტიკასა და გეგმებს. ამ ეტაპზე ჩვენ უკვე ვიცით, რომ საქართველოს მომავლის ენერგო სტრატეგია ისევ მოიაზრებს ნამახვანჰესს ნესკრაჰესთან და ხუდოჰესთან ერთად. ამ დოკუმენტის მიზანდასახულობა არის ის, რომ აპრიორი ნამოხვანი, ნენსკრა და ხუდონი, ანუ სამი დიდი ჰიდროპროექტი ჩაიწეროს დოკუმენტში, როგორც აუცილებლად განსახორციელებელი. მათ არ უნდათ განხილვის შედეგად მივსულიყავით, მაგალითად, ეს პროექტები შესაძლებელია თუ არა ამ პროექტების განხორციელება. საზოგადოებას ჰქონდა უკვე ძალიან ბევრი კაფიო და ღიად ჩამოყალიბებული კრიტიკული კითხვა პროექტის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რაც მოიცავდა პროექტის უსაფრთხოებას როგორც ეკოლოგიური, ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური კუთხით. და ეს იყო კითხვები, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ღიად ისმებოდა ერთი წლის განმავლობაში, ასევე იყო ღიად იგნორირებული მთავრობის მიერ. თითქოს ეს გამოცდილება, რომელიც საზოგადოებამ გაიარა, არის უფასური, არ არსებულა, ისე იღებს იგივე პროექტს და ყველანაირი საჯარო გადააზრების, დებატის, განხილვის გარეშე შეაქვს როგორც ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი მომავლის ენერგოპოლიტიკის დაგეგმვის დოკუმენტში. ენკას მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციის შესწავლის პროცესი მნიშვნელოვანია იყო არამხოლოდ ერთი კონკრეტულად ნამახვანჰესის კონტექსტში, არამედ ზოგადად ქართული ენერგოპოლიტიკის კონტექსტში. იმიტომ რომ ის კითხვები, რომელსაც საზოგადოება უშუალოდ ნამახვანჰესთან მიმართებაში სვამდა, სამწუხაროდ დაესმის ბოლო წლებში აშენებულ ყველა დიდ ჰესს ან ენერგოპროექტ. ჩვენ ვიცით, რომ მედიაციის ფარგლებში იყო პატარა გამარჯვებები და ვიცით, რომ თუ პროექტი განახლდება, ის აუცილებლად შეფასდება, მაგრამ ექვსი თვე ისე ამოიწურა, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ პროექტის შესახებ ნათქვამი შეფასება ენერგეტიკული გაერთიანების მხრიდან და არავინ საუბრობს დღემდე რა პრობლემები ჰქონდა პროექტს, როგორი არასრულყოფილი იყო ის დოკუმენტაცია, რა დოკუმენტაციაც მან წარუდგინა სახელმწიფო უწყებებს და როგორი დარღვევებით აშენებდა ბოლო-ბოლო ის ხეობაში ამ პროექტს. დღეს 800 მილიონი გადასარევია, მაგრამ რამდენად გადასარევია ეს თანხა და ეს ინვესტიცია, თუ ის მომავალში კვირდება 900 მილიონის ზარალს. აი ასეთ მარტივ
კითხვები, ღია კითხვებზეც კი ვერ მივიღეთ პასუხის საზოგადოებამ, პროტესტის 1 წლის განმავლობაში და მედიაციის 6 თვის განმავლობაში. თავარი ბრძოლა წინ გვაქვს. ჩვენი პროტესტი არ მოიცავს მხოლოდ ერთი ჰესის თემას, რადგან აქ არის უფრო სისტემური პრობლემა. საერთოდ იგნორირებულია მოსახლეობის ინტერესები. ფაქტიურად, ნუ აღშფოთებული ვარ, შეშფოთებული ვარ, ნუ არ ვიცი, მოულოდნელი არაფერია, მაგრამ ამასაც არ მოველოდი. მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს ანალოგიური პროცესები, რაც ხდება რიონის ხეობაში. ჩვენ ხომ ზუსტად ვიცით, რაც ხდება აქ და კარგად ვერკვევით საკითხის შინაარსში და თან აქამდე, რაც დაიწყეთ ჩვენ ეს უწყვეტი პროტესტი 450 დღეა დღეს, ხო? საქმე მიდის წინ. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. არა, არ დავიღალეთ პირიქით. მეტი და მეტი სტიმული გვეძლევა ბრძოლაში, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს უკან ჩვენი ქვეყანაა, ჩვენი მომავალია და ასე გაგრძელება არ შეიძლება, რადგან უკვე უფსკრულის პირასა ვართ. შეიძლება ვითქვას, რომ ცოტა იქეთაც კი. დასაწყისში ბრძოლის დროს, როდესაც სრულიად მარტო ვიყავი, გამიმყარდა ჩემ თავში რწმენა იმისა, რომ ერთ ადამიანს ძალიან ბევრი რამე შეუძლია და სწორედ ეს იყო ჩემი ბრძოლის მოტივი, რომ ამ ქვეყნის ყველა მოქალაქისთვის დამენახვებინა, რომ ჩვენ ადამიანებმა, ჩვენ პერსონას უნდა დიდი მნიშვნელობა მივანიჭოთ და ჩვენი წილი პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ ქვეყნის წინაშე. აი მაშინ შედგება ქვეყანა, როგორც ნამდვილი ქვეყანა და საზოგადოება, ნამდვილი საზოგადოებად. რამეზე ხარ დაწენი? ან ვინმეზე? არა. არა. პირიქით. მადლობელიც კი ვარ, თუნდაც მტრის.